მშვიდობა უფალმა გაკვირთხო და დავეცოთ. დაგლოცოთ უფალმა იესო. დილა მშვიდობისა ყველას, ვინც ღვთისმადლით შეგვეწია დღევანდელი დილა, რომლებმაც გავიღვიძეთ და რომლებსაც მოგცა ღმერთმა წყალობა. დიდება იესოს. ძმებო, დებო, მეგობრებო, მეზობლებო, ახლობლებო, ერთი რაღაცის თქვა მინდო წამიკითხა ადგილი და დამერწმუნეთ მეგობრებო, რომ ბევრი რაღაცა, ბევრს არ ვილაპარაკებ, რა ვიცი, ცდილობ ყოველთვის დაპირება შევასრულო. თუ რაღაცები შეიძლება არ დაგამახსოვდეთ, მაგრამ ერთი რაღაცა დაგამახსოვდებათ. იმედი მაქვს უფლის, ხო და თუ მიიღებთ გულთან ერთ რაღაცას ცხოვრებაში გამოგადგებათ მაგრად. იმიტომ რომ რასაც ახლა მე თქვენ გეტყვით. ეს მე რომ ცოტა მანამდე უფრო ასე გასაგებად ეხლა როგორც მესმის, მე ბევრ შეცდომებს, ბევრ ფათერაკს, ბევრ ცოდვას აულიდი გვერდს. მაგრამ ხო იცით, როგორც ამბობენ, ცხოვრება სკოლა არისო. და ისიც ნათქვამია, რომ თუ მოგონილია უკვე ველოსიპედი, რა თქმა უნდა მას მეორედ მოგონება. მოდი, ნახოთ, წავიკითხოთ, გადავხედოთ და არა ეს ფილოსოფია და არ არის ეს ძნელი გასაგები. ყველა ვიყავით სკოლაში, ყველანი სწავლობდით, ყველანი ვიჯექით მერხებზე, მადლობა ღმერთს, ახლა მუნჯური ლაპარაკი. მე არ ვიცი, მაგრამ ვისაც გესმით ყურში და ქართული გესმით და ყურში გესმით, არ იქნება ეს კეთი ძნელი. რა სიტყვა არის ეს და მოდი ამას დავარქვათ საჭე. და ხო ეს როლი, საჭე. რა ქემას იარაღს, ლევარველს და თოფს როაქს გამოსწევენ იმას. აი ეს ენა, რომელსაც გამოსწევენ, დამავიძახა ეს. წინათ მახსოვდი ახლა იმას. მე სხვა რომ თამაშობდი იმ რაღაცებს, სათამაშოებს, მაგრამ ეხლა არ მახსოვს. ვისაც გახსოვთ, შეგიძლია შემახსოვროთ და მე თქვენი დახმარებით იმის სათაურს გავუკეთებდი. ჩვენ პატარა ჩათიგონზე აი იქ ყოველ დღე ერთი და არის თამოქია ჩვენ და იყოს ეკლესიის წევრია, სახარებისეული ეკლესიის წევრი და აი მან ითავა და ყოველ დღე თითო თავს დებს ახალი აღთქმიდან და თითო თავს დებს ძველი აღთქმიდან. და რაზედაც ვიდექით, იქ შევჩერდი ერთ მოღზე, გუშინ იმაზე ცოტა ვილაპარაკეთ, ჩავდებით და აი ისე მომეწონა, მეთკბილა, რომ მოვინდოდი რომ თქვენც გაგასინჯინოთ ეს თკბილი რაღაცა. ლუკას მეათე თავზე ვიდექით ჩვენ. მე იმიტომ ლაპარაკობ ახლა ჩუმად. მეგობრებო რომ აქლა მეზობლები არიან, ყველა სინავს გარეთ გამოვიდეს, სახლშიაც სინავ. და იმედია ვინმე მთვალი და ის არ გამოვა აქ. მე შეყვარებული უფალი ამის გამიკეთებს და იმფარავს და ისე მელიები კიდე დადიან აქ. ეხლა კი ჩამიარე ხალხა აქ. მელია ყუდა გრძელია, მანამდე ზოპარკში უყურებდი მარტო და აქ ისე ჩაგივლის ვითომ და ისა. შენი მეზობელი. ლუკას მეათე თავზე ვიდექით ჩვენ და აი ვკითხულობთ. ლუკას მეათე თავი. ვეცდები გასაგებად მოკლედ ვილაპარაკო. მეათე თავი. პირველი მუხლიდან. თუ არა, მეხუთე მუხლი. აი ასე არის აქ. რომელ სახლშიც შეხვიდეთ უწინ. უწინ არის ყოვლისა, უწინ
გამარჯვებას თქმამდე თვითო ასეთი რაღაცა. მშვიდობა სახსა ამას. კიდე კაი ამას არ ვარ დაწერეს. მშვიდობაო ამ სახს. იესო ამბობს, თუ იყოს იქ მშვიდობის ზე, ესე იგი თუ იქ მშვიდობის ვინმე არის იმ სახლში, მშვიდობის ზე, მასზე განისვენებსო თქვენი მშვიდობა. ესე იგი თქვენი მშვიდობა, სიტყვა მშვიდობას რო იტყვიო, მასზე დარჩება ეს, შეეხებაო იმას ის მშვიდობა. მასზე განისვენებს თქვენი მშვიდობა და თუ არა და თქვენივე მშვიდობაო თქვენვე დაგიბრუნდებათ. აი მაგას შემოხვედი სახლში, სტუმრად ამბობ, შალომ, მშვიდობა თქვენდა. და ხომ იესო აქ იმისთან რაღაცას ლაპარაკობს. ჩვენ რომ ეს დავიჭიროთ და რომ ნახოთ, დებით ლაპარაკს. აი ამ თემაზე მინდა პატარა ცოტა მინდა შევეხო. რამსი დიდი არის ჩვენი ბაგებიდან გამოსროლილი სიტყვა. იესო ამბობს, რო შეხვალ სახლში თქვით მშვიდობა თქვენ სახლს, მშვიდობა თქვენთან და ებრაულად არის ეს შალომ. და თუ არისო ვინმე იქ მშვიდობის ზე, თქვენი მშვიდობა მასზე დარჩებაო. და თუ არ არისო ეს იქ მშვიდობა, თუ პასადკა ვერ ნახავ სადმე, აქე დაგიბრუნდებაო უკან. შენზე. მოგლეთ, ყოველ შემთხვევაში მოგება. თუ არის იქ ვინმე მშვიდობის მქნელი და მშვიდობის მოყვარული, ის შენგან მშვიდობას მიიღებს. მშვიდობიანს კიდევ მშვიდობა კურთხევა გადმოვა მასზე. და თუ არ არის იქ მშვიდობის მოყვარული და მშვიდობის ისა სპორტში რა ხმარობენ, ბალიშიკი, მშვიდობის მაძებარი. ის მშვიდობა არ დაიკარგება, ჰაერში კი არ წავა ისა ნისლივით კი არ გაიფანდებაო თქვენი მშვიდობა. თქვი და შევიდა ვერტყოში, გავიდა მეორეში. სიტყვა არ იკარგებაო თქვა იესო. წავიდა შენი მშვიდობა სახლში, პასადკა უნდა ვინმესთან და ვერ ნახა ვერსად. დასაჯდა მიადგილი და უკან დაბრუნდა. გახსოვთ, ნოემ რო გაუშვა პირველად მტრედი. იერა და რომ ვერ ნახა. დასაჯდო მიადგილი დაბრუნდა ნოესთან უკან. და ნოე მიხვდა რომ ჯერ კიდევ წყალი დაფარული იყო დედამიწა. და მე 7 დღეს შემდეგ კიდევ გაუშვა. აი ესე როცა შენი მშვიდობა, შენი მტრედი, შენი მშვიდობის სიტყვა თუ ვერ ნახავს პასადკას, ის უკან გიბრუნდება შენ. და მიხვდები ხარ რაზე ლაპარაკობ. ეს ერთი ადგილი. და უყურეთ კიდევ რა არის. იგავის 26-ში 2-ში წერია. მე ახალი ახლა მიკავია, ძველი ახლიდან არა მომიწერია, მაგრამ იქ ამისანა აზრი არსებობს, რომ როგორც ჩიტიო კაკვარაბეი. მოგდი მთავარი აზრი არის იქ, რომ не заслуженное проклятие не сбудется. ესე იგი დაუმსახურებელი წყევლა არ მოხდება. ქარმა მომიტაცა. რან დავდა ჩემ ბოთს დავდები. მე არ დავდივარ ისეთ სახელმწარიები. ესე იგი დაჟე წყევლაც. აი ვიღაცა მაგალითად შენ დაგწყევა. წყევლა გამოუშვა. თუ შენ იქ არაფერი წვლილი არ მიგიზღის დანაშაული არ აქვს. მაშინ ბიბლია ამბობს. წყევლას არაფერი საქმე არ აქვს შენთან. იმიტომ რომ პასადკას ვერ ხედავს. როგორც შენი მშვიდობამ, მშვიდობის მაძიებელი არ იყო იქ ვიღაცა და მშვიდობამ პასადკა ვერ გააკეთა.
აი ასე წყევლასაც ისეთი ემართება. თუ წყევლა მას ვერ ნახა შენზე პასადგა, კანონიერი იურიდიული უფლება არ აქვს, ვერ ნახა იურიდიულად რამე მჟავრი დაედო შენზე, წყევლა ვერ პასადგდება. და ეხლა სად მიდის ის წყევლა? მე ამიარა და სადღაც 900 გაფრინდა? ის წყევლა უბრუნდება იმას, ვინც მან გაანთავისუფლა. ვინც დაიწყევლა, იმას უბრუნდება წყევლა. ზუსტად ისე, როგორც იესომ თქვა. თქვით მშვიდობა თქვენ და ამ სახლს, თუ იმ მშვიდობის ძე არ იქნება და არ დაივანებს მასზეთ, იგი თქვენ დაგიბრუნდებათო თქვენი მშვიდობა. თუ მშვიდობა ბრუნდება, მეგობრებო, ძმებო და დებო, წყევლაც ბრუნდება. ასე რომ არც ერთ ვარიანტში არ ვარ გაწყევლა. ჯერ ერთი რა გინდა საწყალი ვიღაცა დახუყო და დაწყევლა. ის ხელგუზე შეიძლება ვიღაცა დაწყევლა, უხშენი და ახშენი და რაღაცა, მაგრამ გაგივლის ის ხელი გულიდან მერე კი ინანებ. თუნდაც რაღაცა დაემართოს მერე და რომ მიხვდები, რომ ზუსტად ისე ასულა როგორც შენ. თქვი, მაინც ის გამოიღებს და იმიტომ რომ შენ დათესე უკვე ის და ის უფრო მეტად მოგივა. ამიტომ არც ერთ ვარიანტში არ არის მოგება წყევლა. და კურთხევა კი, ასე რომ მე მინდა რომ თქვენ ნახოთ, რა ძალა აქვს ჩვენი პირიდან, ჩვენი ბაგებიდან გამოსულ სიტყვებს. კიდო ერთი ადგილი. იგავის 18-ის 7-ში წერია ასეთი რაღაცა. ბრიყს ბიბლია, ამბობს ბიბლია. ბრიყს თავისი პირი ღუპავს. მისი ბაგები და ბაგები კი არა მარტო, ბაგები ენა იქში მთავარ როლში. მისი ბაგები მისივე სულის მახეა. აი ბრიყს ღუპავს თავისი პირი. მისი ბაგები და მისი ენა მისივე სულის მახეა. კიდევ ერთი რაღაცა. იგავის 18-ის 21-ში წერია ასე. ეს ყველა მორწმუნე უნდა ეცოდეს ზეპირად. 18, მერე 19-21. 18-ის 21. სიკვდილ სიცოცხლე გამოყავი შენა? მიითები თითი? თითი კი არა, გამოუწიონდა და ტყლი ჩონდა რამე, მაგრამ საწყალი ენა შუაში ეს ენა იმიტომ ლაპარაკობს, რომ გულია იმისთანა. გულთან როგორ მივიდეს ახლა იქ? სიკვდილ სიცოცხლე ენის ხელშია. და მისი მოყვარულნი შეჭამენ მის ნაყოფს. და ისე როგორ წერია რუსულში. Жизнь и смерть во власти языка. რამსი დიდ ძალას ამ სიტყვას. შენგან, შენი პირიდან გამოსულ სიტყვას. პავლე თქვა, ზოგიერთი სიცოცხლის სურნელი ვართ, ვინც გვირწმუნებს, ვინც ირწმუნებს ჩვენს ქადაგებას. ხოლო ზოგიერთი სიკვდილის, იმიტომ არ ღებულობენ. მაინც ის გამოდის. და ეხლა კიდევ ერთი ადგილი დაიმახსოვრეთ, ესეც გამოგადგება თქვენთვისაც და სხვისთვისაც, ფსალმონის 108. 108 ფსალმონი დაიწყე ითენდება ვითომ მანქ თუ სამსახურში მიდიან თუ დაგვიანებულები მოდიან. 108:17. ეხლა აგერ არის. კითხულობ. ფსალმონის
108-17 და შეიყვარა წყევლა. ვიღაცაზე ლაპარაკ, თუ გინდა გამოიკვლიე ვიცი. შეიყვარა წყევლა ტირე. მასვე მიუვა. ჭიტა ამბობს ამას ბიბლია. შეიყვარა წყევლა არ მოსულიყავი სახში. ჩასუნქვა და ამოსუნქვა არ იმის რა წყევლები საიდან მოს ვინ იგონებს ამას გასა იმის რა წყებლებია ხანდისხან ფიქრობ რა მოაფიქრებინა გასა ჯოჯოხეთური სიტყვებია მასვე მიუვა არის სურვაო კურთხევა კურთხევა ხო არის შალომ კი არ თქვა ჯანდაბა ჯარხანა უბედურება რა ცუდი რაღაცა გამოანთავისუფლა პირიდან არის სურვაო შალომი და კურთხევა განშორდება მას რა განშორდება მშვიდობა და შალომი როცა შელაპარაკო შალომ ის შენთან რჩება შენთან მოდის ის სხვაზე დარჩება თუ რა მაინც შენ ხო თესავი მას აქ წერია არის სურვა კურთხევა განშორდება მას შეიყვარა წყევლა მასვე მიუვა მაგრამ ეს არ მთავრდება აგზელებს ფსალმუნი ამის ლაპარაკს და შეიმოსება ეს რა არის შეიმოსებ მოსასხამი შეიმოსო არის ჩაცმა შეიმოსება წყევლით ვითარცა სამოსელით ზუსტად ამბობს ბიბლია ვით შეიმოსებაო წყევლით ვითარცა როგორც ტანსაცმელი სამოსელით და შევა წყევლა ვითარცა წყალი მის შიგნეულობაში ვითარცა ზეთი მის ძვლებში იყოს მისთვის ვითარცა სამოსელი ჩაცმული და სარტყელი გამუდმებით შემორტყმული და რუსულში წერია სარტყელივის შემოერტყმებაო მას წყევლა საშინელება წყევლა ამიტომ თქვა იესო ნუ წყევლით თქვენს მტრებს იმიტომ კი არა მზე ხერსინი არ არიან ბიბლია ამბობს შურისგება მე მომანდეთ თქვენ ნუ იძიებთო შურს საყვარლებო ადგილი მიეცითო უფლის რისხვას შენ არ დაწყევო შენ არ ქნა არაფერი გასა შენ თუ დაწყევლი მას ის ყელა დაგიბრუნდება აქეთ დაუბრუნდება შენს ოჯახს არ გინდათ ენას რო უკბინო ენა რო ჩაიჭრა თუ რამე ჯიბი დატარეკაც ის სკოჩი და რა გინება გინდა რაღაც ყება გინდა შემოიხვია ის სკოჩი და ის ვიღაცამ დაქცინოს ის ჯობია ვიდრე შენგან გამოვიდეს წყევლა სარტყმელივი შემოერტყმებაო მას წყევლა ამისთანა რაღაცები წერია აქ მერე ის ფსალმუნი 108-17 და 19 ეს კიდევ გადახედეთ რუსულში ეს წერია და იაკობი ამბობს კიდევ მაგრად წავიკითხავი ახლა მე ადგილებს მარტო მეტი არაფერს არ გავაკეთებ და ერთ ცოცხალ მაგალითს მოვიყვან და всё ერთი და რამდენია რო ვთქვი ხო იაკობის 3 იაკობი სად არის ჩვენი ძმა იაკობი აგერ ქარია და მიშლის ეს ერა კაია ფურსლის გადასაბუთას რო იხმარო დანარჩენი წყევლისთვის არ გამოგადგება არ გეჩერთ შალომი და მშვი გაკურთხოს უფალმა რაღაცა დალოცე იესო თქვა ნუ წყევლით რომ იცის იესო იმ წყევლას ამოყვება და რო გინდა რამე ცუდის კვან გინება წყევლა დალოცე გულმოსული იყავი ოღონ დალოცე გაკურთხოს უფალმა შენი კურთხევები მნახოს შენი და შენი გადარჩენა და შენი აყვავება შენი და შეეჩვევი ალბათ რა იქნება იაკობის უყურე მე 13-ში
ხო ეს ენაზეა მთლად მთლიანი თავი თუ გინდა თქვენ წაიკითხეთ მესამე თავის სახში რო იქნებით როცა სადმე იქნებით დრო გექნებათ თუმცა ამაზე უფრო მთავარი ისინი გვაქვს სახნები და მე კლას გარეშე ღმერთო შეგგვაბადე ჩვენ ყველანი ბერს ცოდავთ ამბობს იაკობ ვინ სიტყვით არ ცდება სრულყოფილი ადამიანია მას შეუძლია ალაგმოს მთელი სხეული აი ცხენებს ლაგამს ამოვდებთ რათა დაგემორჩილონ და მართა მთელ მის სხეულს აი ხომალდები რა გემები დიდი გემები ხო გინდა ერთი სართული 2 3 4 5 ეხლა ისეთი გემებია ის გონია ქალაქი გემში რო გაიღვიძო გეგონება რაღაც ქალაქში მოხდიო და ვერც დაიჯერებ რომ გემში ხარ ისეთი გემებია მაგრამ იმ გემს ერთი პატარა ამსი ბუცუცუნია საჭი მართავს აი ხომალდები რა დიდების უნდა იყვნენ და რა ძლიერმა ქარებმაც უნდა აქანაონ პატარა საჭე მართავს მათ საითაც მესაჭე მოინდომებს ასია ენაც პატარა ასოა და ბევრს ქადილობს აი რა პატარა ცეცხლი წვავს დიდ ტყეს ენაც ცეცხლია ამბობს სულიწმინდა იაკობის პირით ენაც ცეცხლია უმართლობის მთელი სამყარო უმართლობის ის არის სამყარო ენა ჩვენს ასოებს შორისაა მოთავსებული მთელი სხეულის წამბილწავი ეს პატარა მთელი სხეულის წამბილწავი და ჩვენი ყოფიერების ბორბლის ამაღზნებელი თვით აენაზე ამბობს აღზნებული ჯოჯოხეთისაგან ბუნების ხერხსა და ცხოველთა მოთვინიერება შეიძლებაო და ამის მოთვინიერებაო ენის მოთვინიერება კი არავის არ შეუძლია ადამიანთაგან ისევ ღმერთისგან არის მხოლოდ დაუკავებელია ეს ბოროტება და მომაკვდინებელი შხამითაა სავსე მით ვაკურთხებთ ღმერთს და მე წყევლითო ადამიანებს ერთი პრიდან გამოდის რომ კურთხევა ჰალელუია დიდება შენ და წადი შენი არ ეს მენახოს ის მენახოს და ცუდი სიტყვები და წყევლად კურთხევა და წყევა ასე არ შეიძლება საერთოდ ერთი წყავიდან არ მოდისო ისა ორის როგორ განამოედინება წყაროს იმავე თვალიდან ტკბილი და მწარე არა ამდენ შეუძლიაო ლეღვის ხეს მსხალი მოისხაზა მსხალმა ლეღვი არა ესე იგი თუ შენ კაც წყევლი იქ დიდება და ალილუია საეჭვია უკვე და ეს წავიკითხა ბოლო იმას ადგილზეა მათეს 12:37 იესო თქვა ეს შენივე სიტყვებით გამართლდები და შენივე სიტყვებით იქნები მსჯავრდადებული ეს იესო თქვა მათეს 12:37 საერთოდ მემოდადებო მე შენ ადამიანი ღმერთმა შექმნა თავის ხატად თავის მსგავსებად და უყურე კიდე ერთი რამზას მსგავსება აქვს მრავალთაგან ერთ სიტყვი ახლა მე ეს არ აქვს ანგელოზებს არც ბოროტს და არც სულზე არც კარზე არც წმინდა და დაჟე თავარ ანგელოზებსაც არ აქვს ეს არ აქვს ეს ანგელოზებს ეს მისა ღმერთმა მხოლოდ ადამიანი ეს დაჟე ლუციფერს არ ქონდა ეშმაკს და არ აქვს რა არის ეს არც ცხოველებს და არც ფრინველებს ეს აქვს ადამიანს
ღმერთმა შექმნა ყველაფერი თავისი სიტყვით. წერია ხო ბიბლიაში პირველ ფურცლზე. თქვა ღმერთმა იყოს ნათელი. და მე რა წერია და იქმნა ნათელი. იყოს მყარი, გააჩნდა მყარი. იყოს ზედამთვარე და ამბობდა ღმერთი და იქმნებოდა. აი ეს მარტო ადამიანს აქვს. და იცი სატანა რას აკეთებს? მას ხო არ აქვს ეს ნიჭი. და ის მას ხო კარგი არ უნდა ადამიანებისათვის. შენი ოჯახის წევრებისათვის, შენი მეზობლებისათვის, შენი ძმებისათვის, დებისათვის, ხორცელი იქნება სულიერი. უფრო მეტად ხორცელზე ვლაპარაკობ ხო? მაგალითად ეშმაკს არ აქვს ეს ნიჭი, ეს ძალა, უფლება, ეს ძალა და ადამიანს ისე გავსიხებს, ანერვიულებს, აზრებით პატარას რაღაცას, პატარას ჭიანჭველას სპილოდ დაანახებს, გამადიდებას შუშას დაუყენებს თვალწინ. რა მითხრა, რა მკადრა და ეგ ეტყვის ჩაშუს დედო ხალხის წინ ანდარუ. ამა შენ როგორ უყურე შენ და რა ისი მე რა ვიცი რა და რა გააკეთებს ის შენ აზრებში. და მე ადგება ვიღაცა და დაუწყებს წყევლას. შენი დედაბუდიანა, შენი აკვნებიანა და სატანა ხო იმ კაცის ცუდი უნდა, მაგრამ რო ვერ გაუკეთა რაღაცა. ახლა შენგან კლავს იგი, ტოპკას უტყავს. კოჩოვნის აკეთებს. შენ მოგმართავს და გათქმევინებს და თავის საქმეს აკეთებს ეშმაკი ასე. მას ხო არ აქვს ძალაუფლება. ის ხო არა. მას არ შეუძლია თქვას და რაღაც გაუკეთოს. მაგრამ ადამიანს ხო აქვს და მის ოჯახის წევრს, მის მეზობელს ამხანაგს და ახლოს ის არ შეუძლია მასთან წდომა აქვს, იმას იყენებს. თუ გახსოვთ იესომ რომ ჩაიარა და ლეგვის ნაყოფის რომ მოშებულიყო იესო. და დილით ლეღვი უნდოდა. მივიდა და რაფერი ვერ ნახა იქ ფოთლების გარდა. ეს მე სხვა საკითხია, მაგრამ უყურე იქ რა ქნა. დაწყება იესომ ისხე. გახმი უთხრა რაღაცა. შენ ნაყოფი არავის არ ეჭამოს უკუნისამდე. ანუ მეორე დღეს რო დაბრუნდნენ, ცოცხივით იდი, ფოთლები კი არა, ცოცხი, ხო? გადმოვლინებული ცოცხი. გარხეკინებული ცოცხივით ნახეს მოწაფეებმა და უთხრეს: უფალო, შენ რო დაწევლე ისხე გახმაო. და ისინი იესომ რა უთხრა? ეს კი არაო, თუ გექნებათ რწმენა. ამ თას რო უთხრათ, ალბათ იყო რომელიღაცა, რომ უთხრათო. ამოიფხრი და ზღვაში გადავარდიო, მოხდება ეს. და სხვა სახარებაში წერია, რომელიღაცა მარკოზია თუ ლუკა არ მახსოვს, ერთში ამბობს, თუ ვინმე ეს ადამიანზე ლაპარაკობს, ცხოველი არ ლაპარაკობს. თუ ვინმე ადამიანთაგან ეტყვის, იქ არ წერია ილოცებს. ამიტომ ბევრი მორწმუნე ცდება იმაში, რომ ყოველთვის უყურე, სადაც ჩვენი გასაკეთებელია, იქ გვინდა ღმერთი ჩავრიოთ. და არა და ღმერთი ამბობს, მე ძალაუფლება შენ მოგეცი. ხო წერია, რომ იესო თქვა, ჩემს მორწმუნეებს ექნებათ ეს ძალაუფლება. ეს ნიშნები. მოწაფეებს ხომ მისცა ძალაუფლება, წადით, ეს გააკეთეთ, განკურნეთ. იესო თქვა, მე მოგეცი ძალაუფლება. დევნე ბოროტის სულები. დაადევი ხელი, ილოცე, განეკურნება. ხო და იესომ თქვა, ყოველთვის ლოცვა კი არა საჭირო, არის სიტუაცია, სადაც შენ უნდა წახვიდე. ლოცვა საჭიროა და შენი სიტყვის განთავისუფლება საჭიროა. ეხლა როცა იესო იცდებოდა უდაბნოში, ხაროთქე მამაო მომაშორე სატანა.
მან თქვა განდეგ ჩემგან სატანა და გააგდო ბოლოს. რატომ? მე არ მგონია რომ იესოს რო არ ეთქვა სატანა მოშორდებოდა მას. კიდე მოუგონა და რაღაც ახალ პრიომებს ილეთებს, მაგრამ იესომ რო საფხად წავდი აქედანო წავიდა. ამიტომ ძმებოდა დება. ერთ ცოცხალ მაგალითს ვიტყვი და გავქრები ახლა აქედან. ეკრანიდან თუ იცი სახში შევალე. იყო ერთი ძმა, მე არ ვიცი სად მოხდა ეს, უკრაინაში იყო თუ სადღაც, მაგრამ რუსები იყვნენ. რუსულ ეკლესიაში მოხდა ეს. რუს მორწმუნე ძმას დაემართა. მე მგონი 50-იანებში მოხდა ეს. ნუ ევანგელისტურ ეკლესიაში მოხდა ეს. ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მოხდა ევანგელისტურ ეკლესიის წევრს მოხდა ეს. და მეორე კვირას მოდის და უყვება ეკლესიას ამისგან რაღაცას. შეიძლება დავამოწმო? ვიხადი ბრას სერიოზა. გამოვიდა რაღაცა და ამბობს. არა და მე მგონი მქადაგებელი იყო ეს. პატრიცემული კაცი იყო, ხანდაზმული კაცი იყო, მოხუცებული და დიდი ყურადღებით დასკვდეს ყურები ყველა. კუხნაში დგევარო რაღაცას იქ სარკმელთან რეცხავო თუ რაღაცა რომ შეჭამო სარკმელი რეცხავო და ხედავ კაცო მეზობლის ღობე გაუნგრევია ისა კამეჩს. ძროხა კამეჩი იყო მე მგონი. კამეჩს და კაკარაზნის. გაურღვევია და შემოსულაო ჩემს ყანაში, ჩემს ბოსტანში და გაუთელია ყველაფერი ფეხებით, ყველაფერი რაც დავთესე. რამდენი კვირები იმას ვევლებოდია ბავშვივით ამ რაღაც ჩემს ბოსტანსო და დგას ეს თავისი ჩრიქებით მოუსპია ყველაფერი მე რაღაცა დარჩენილებს და ჭამს ყლაპავს ვარჩენ და სანამ მოვტვინეო რომ რაღაც უნებურად ამომცდავ პირიდან ასე იყო რუსულად შტობიტი ვზდოხ და ის ასე ამბობდა თუ ხ ვზდოხ ხო იყო ბოლო შტობიტი ვზდოხ აი ეს ხ არ მქონდა დაბოლოებული და აი ეს კამეჩი რო იდგაო ასე მოკვეთილი ბუმ ფეხები მოეცალაო და დავარდაო გამიკვირდაო და მე გამოვედი ოხრიდან და წავედიო ნახე ფეხები ასე გავშეკილი აქვს დავაკვირდი ვერ გავიგე რა მოხდაო დაუძახე მე დაუძახე მეზობელო შენი ძროხა შემოვიდა თუ ხარი თუ რაღაც კამეჩი აგერ ანადგურებდაო და ნახეო ფანჯი ახლა იმას ხო არ ვიტყოდია მე დავწყევლეო ხოდა ისა არა მაშინაც კი არ გახსენებია იმას რა ქნა და რა თქვა ის მერეა რომ ოტვინა ის ხოდა ეუბნება მეზობელი მეუბნება რას ქვია უგაზე რა უქენია ჩემს კამეჩს რამე ესროლე საწამლავი დაუყარე მე არ ვიციებიზი ჩემი ხარი თუ ჩემი საქონელი მოგდაო შენს ეზოში სახში მყავდაო და გარღვია თუ რა გარღვია მოგდაო და როგორც გინდა ესე გადამიხადეო და იმ კაცმა თქვა ფული მქონდაო მის მინდა და მეკიდა ჟიგული სემიორგა თუ რაღაცა და აი ჩემი მანქნის საყიდი ფული ჩაუთვალეო იმ კაცს და ღმერთმა მითხრაო გამახსენაო შეხომ თქვიო შტობიდი ვზდოხ ღმერთმა კი არ გააკეთა ის ადამიანს აქვს ეს ძალაუფლება ბევრი ცუდი რაღაცები მოხდა არც მინდა გაგეხსენო და იმას კიდე გული ვატკინო ბევრი სუნელები შეიძლება ისე და პატარა ენა და დისკადილობს როგორ თქვა იაკობემ შხამით არისოსა გველივით გესლიანის დისაკ ძალამას კარგი შეუძლია და ცუდი შეუძლია ამიტომ ვეცადოთ ენა გამოვიყენოთ სიყვარულისათვის სიკეთისათვის თუ კარგს არ იტყვი დაუჭირე იმ კბილებს გაიჭრა ჯობია ენა მოიყრიტო ჯობია
ვიღაცას გული გაუჭრა, ვიღაცას გული დაუსერო, ატკინო. შეიძლება ის გამერე გაიცინა ზერიოთ შეგირიგდეს, მაგრამ ის შეიძლება წლები დარჩეს ინკას გულში. ჩვენს ასე დაგმართა ვიღაცამ და ჩვენს ასე გაგვიკეთებია ბევრისათვის და ერთმანეთი ყავს დაჭრილი, მიჭრილი, მოჭრილები და დაშრამულები დავდივართ ყველანი. ამიტომ როგორც იესო თქვა შეგახსენებთ კიდე, როცა შეხვალთ სახლში და თქვით შალომ, თუ იქ შალომი ვერ დააპასალტკებს, დააგიბრუნდებათო აქეთ. ასევე წყევლაც. კანონიერი წყევლა არ ახდება. ესე იგი უკან უბრუნდება ვინც დაიწყევლა იმას. ხო და ვინ შეიყვარა წყევლა, სარტყელები ჩაისვან, ან სასმელები ჩაისვამსო და სარტყელების შემერწყებაო წყევლა. რახან არ შეიყვარა უკურთხებაო და კარგი რამისთვის გამოვიყენოთ. ღმერთის ქმნილებანი ვართ, ღმერთის შექმნილებანი, იესომ თქვა, ვინც ეტყვის ამ თავს. ისე რატომ? სიტყვა შეუძლია. იესო ვინც არ შეეჭდება, რწმენა აღონ საჭირო. აი ასე. მოხდეს და მოხდება. მე ბევრი მაგალითები არ მინდა ახლა რომ მოვყვე, კიდე ერთი საათი მომინდება და ამიტომ რას წავიკითხეთ. რაც ადგილები თუ დაიმახსოვრეთ ან ჩაიწერეთ, კიდე ახლა გადახედეთ თქვენს ბიბლიაში, თქვენს სახარებაში და ვფიქრობ რაღაცა სარგებელს მაინც აიღებდით. და თუ არა და იაკობის მესამე თავი წაიკითხე და მაინც მადლობა შესწირა ღმერთს. უფალმა გაკურთხოთ, დაგლოცოთ და გთხოვთ. რა ქვია და ის თუ ვინმეს გაახსენდება, დამიწერეთ რა ქვია იმ პისტოლეტს იარაღს რო აქვს რომ გამოსწევ აქეთ. სადღაც შიგნით აგერ წამს იკასო. მახსოვს და ვერ ამოვიტანი აქეთ. ის მინდა სათაურად გავუკეთო. აი ამ ხადაგებას მაგრამ არ გამახსენდა. კრუჩო კალაკას ის რა ქვია. კარგი. გია, კიდე ვინაი გომარი, ვისაც გახსოვთ, ყოფილო ბანდიტებო, ისა აჩაღებო. თუ გახსოვთ რა ქვია იმას, ჩამიწერეთ, გთხოვთ ძმურად. უფალმა გაკურთხოთ, დაგლოცოთ. გამოვწიოთ, მოსაკლავად კი არა, გასაცოცხლებლად, სასიცოცხლოდ ვისროლოთ. ენა ბევრს აკეთებს და მოდით ეს ენა თუ ბევრს შეუძლია, ის აღზნებული ენა ხო ჯოჯოხეთისაგან არისო, ანთებული. ჩვენი ენა იყოს 60-ისგან, სულიწმინდის ცეცხლით მოლაპლაპე ყოფილიყოს ეს ჩვენი ენა, სიყვარული, სიხარული, კაცის დაიმედება, ნუგეში. იცი რამდენი რაღაცა შეუძლია კარგი მხრიდან ამ ენას. ბევრ რაღაცას გააკეთებს. როგორც ცუდი შეუძლია ბევრი, ასევე კარგი შეუძლია ენას. და მოდი ამ სიკეთისთვის გამოვიყენოთ ეს ჩვენი პატარა ენუცია. ჩვენი ენა. უფალმა გაკურთხოს და გიკურთხოთ ის თქვენი ენა. კურთხეულ ყოფილიყოს. შენი ენა, ჩემი ენას და ბევრი კარგი სიკეთე გაეკეთებინოს ჩვენ სიტყვებს და ჩვენ ენას ჩვენ ცხოვრებაში იესო ნაზარელის სახელით. ამინ. გავიქასით ორი ალბათ უკვე გადავაჭარბე დროს. აბა უფალს უყვარხარ იცოდე. მოდი. მე მსგავსად იესოს. იესო ხო არ იტყოდა რამეს. ნახე იქ სახარებაში რას ამბობდა იესო. როგორ ლაპარაკობდა. გთხოვ. დამეხმარე და მასწავლე ბალო ენის ხმარება. შენი სული წმინდით ამინ.